მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა დროშების ისტორია. ცოტა ხანის შესვენება ქონდა, რადგან ახალი წლები იყო და ცოტა დავისვენეთ. ხოლო ახლა იქნება მესამე ეპიზოდი, რომელიც შეეხება დროშას. ერთი წუთით ოდით გამოცანა იყოს ეს. მინიშნებას მოგცემთ, ერთ პატარა მინიშნებას, რომელშიც ჩემი მეგობარი და მეხმარება და ის თვითონ ამინიშნება. გამარჯობა. ნუ ხარ უზდენი? კარგი. ესე იგი, აი ეს არის მინიშნება, რომელსაც ძალიან ხარ ვიდეოში გამოჩენა. თქვენ გაქვთ 10 წამი და გამოიცანით რა იქნება დროშა, რომელ შესახებაც ვისაუბრებთ აი ახლა. და ეს სათვლა დაიწყო უკვე 5 წამის წინ, ასე რომ თქვენ გაქვთ 5 წამი, რომ გამოიცნოთ რა იქნება დროშა. ხო? არა რთული. ნუ ხაი, არის რთული, მაგრამ თქვენ გამოიცნოთ. თანამდე იმ დრო მივეცით, ნახე? თუმ 10 წამი იყო და 30 წამი გავიდა უკვე ალბათ. უთხრათ? ვერ გამოიცნობ. კაი. ეს არის დროშა უგანდა. კაი. დავიწყოთ. დავიწყოთ. ამჟამ ინტელი დროშა ოფიციალურად 1962 წლის 9 ოქტომბრიდან არსებობს. მასზე გამოსახულია სამი ფერი: შავი, ყვითელი და წითელი, რომელიც მეორდება ორჯერ. შუაში თეთრი რგოლია, რომელზეც გამოსახულია უგანდის ნაციონალური სიმბოლო, ნაცრისფერ გვირგვინიანი წერო. მანამდე სანამ უგანდა დიდი ბრიტანეთის კოლონია იყო, სულ არსებობდა სამი დროშა. ასენი გამოსახულია ეკრანზე. ახლანდელი დროშა, რომელსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე ან თქვენი ხელიდან გაუგდებელ მობილურში, დამტკიცებულია 1962 წელს უგანდის ხალხის კონგრესის მიერ. მისი სიმბოლიზმი კი შემდეგია. შავი ფერი აფრიკელ ხალხს წარმოადგენს, როგორც ასე. ყვითელი ფერი აფრიკის მზეს, წითელი ფერი კი მათ ერთობას და სისხლს წარმოადგენს, რომელთაც ისინი ერთმანეთთან არიან დაკავშირებულები. დღეისათვის სულ ეს იყო იმედია მოგეწონათ გადაცემა და შემდეგშიც მიყურებთ. წინა სერია შეგძლიათ ნახოთ აქ, სეზონი არ ეპიზოდი, ხოლო შემდეგი აქ. რომელი შემდეგი? რომელიც იქნება მალე. კარგად.